როგორ ჩავნიშნოთ შეხვედრა მობილურიდან Teams-ის აპლიკაციაში? ამისათვის გავხსნათ აპლიკაცია. Შემდეგ ავირჩიოთ მორხილაკი, კალენდარი. Შემდეგ დავაჭიროთ მითითებულ ხილაკს. დავწეროთ შეხვედრის სათაური. Share to channel-ში ვნიშნავთ სასურველ გუნდს, სადაც ვაპირებთ ამ შეხვედრის ჩანიშვნას. Virchet sasurul gunds da virchet khilaki general. Vutitebt shekhvedris daqebis tarikhs. Shemdeg vutitebt shekhvedris dasrulebis tarikhs da saats. Tu gsurs rom am shekhvedras damatebiti aghtsera gavuketot, vutitebul khilaks davaqert. Avkripavt sasurvel tekstts. Shemdeg gamovalt მითითებული ხილაკის დაჭერით და დასასრულებლად დავაჭერთ ხილაკი დან. ჩვენი შეხვედრა წარმატებით ჩაინიშნა.